ნიკა, მოგესალმები. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის აქ ყოფნა და ინტერვიუს წარმართვა. მოდი მოგვიყევი შენ შესახებ. ძირითადად, როგორც ვიცით, ნიუ-იორკში როდესაც ჩამოდიან ქართველი ემიგრანტები, იცვლიან პროფესიას და იწყებენ ბიზნეს საქმიანობას. შენ შემთხვევაში მოხდა პირიქით, როგორც ვიცით, შენ ბიზნესმენის გამოცდილება საქართველოდან გაქვს, ხარ მარკეტინგის სპეციალისტი და ბევრ ცნობილ კომპანიაში გამუშავია და რა მოხდა, რა გარდატეხა მოხდა შენში, რომ უცებ დაიწყე ხატვა? პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ჩემს ემიგრაციაში ცხოვრებას და პროფესიის შეცვლას, ვფიქრობ, არ შემიცვლია პროფესია, უბრალოდ ეს მეორე პროფესია და ეს ბუნებრივად მოხდა, რომ ხატვა დავიწყე. მანამდე მოგეხსენებათ, რომ ანუ მუშაობდი გაყიდვების სფეროში, პროფესიით ეკონომისტი ვარ. ხატვას რაც შეეხება, დავიწყე დაახლოებით 8 თვის წინ, ეს ძალიან ბუნებრივად მოხდა. ბევრჯერ აღვნიშნე და ეს ალბათ იყო ის უბრალოდ ემიგრაციაში ცხოვრების ფონზე, რაღაც მონატრების ფონზე და ბევრი რაღაც ცვლილებები ჩემში მოხდა. აქედან გამომდინარე მოხდა, რომ დავიწყე ხატვა. აი ესე ძალიან ბუნებრივად მოხდა ეს ყველაფერი, არაფერი დაგეგმილა და მონატრების ფონზე. რატომ, აი რა გენატრება ყველაზე? მენატრება თავისთავად სამშობლო, ოჯახი, მეგობრები და ეს ყველაფერი არ არის ადვილი. მიზა მიხედავთ, რომ არ მიჭირს აქ ცხოვრება, მაინც ძალიან ძნელი არ არის ადვილი ემიგრანტობა. ესე ფიქრობ. თუმცა ყოველთვის მინდოდა, რომ ამერიკაში მეცხოვრა და ეს რაღაცა აი ბავშვობის სურვილი იყო, რა ვიცი, ოცნება, რაღაცა სიზმრის დონეზე მქონდა ეს ყველაფერი, რომ რაღაცა მე აქ უნდა მეცხოვრა. ანუ ეს უცხო არ იყო ჩემთვის, თითქოს აქ რო ჩამოვედი, რაღაც გაოცება არ მქონდა ის, რომ მე ამერიკაში ვიყავი, თითქოს ნამყოფი ვიყავი მანამდე. და რომ ჩამოხვედი, როგორც მითხარი ტელეფონში, ასე თქვი, რომ მე აქ ჩემს სახელს დავტოვებ და ისე წავალო და უკვე ორი გამოფენა გქონდა შენ, როგორც ვიცი, საკმაოდ წარმატებული. მოგვიყევი ამ გამოფენების შესახებ, სად გამართა და შენი სტილი, რა სტილში ხატავ და რას აქცევ ძირითად ყურადღებას? ნუ ეს ხუმრობით თქვი თავიდან, რომ ჩამოვედი, რომ მე ასე ვთქვათ, რაც ცნობილი გავხდები თქო, მაგრამ ზოგადად არ მჭირს არაჯანსაღი ამბიციები, მაგრამ რატო თქვი ესე, არ ვიცი. ხატვა რო დავიწყე, შემდეგ მოხდა ესე, რომ ჩემი მეგობრები, ანუ შეცახილეთ, რომ რაღაც გავაკეთოთ გამოფენა, გავაკეთოთ, მოკლედ დაუკავშირდით, მივედით ქალბატონ ცუსაკაპანაძემდე და გამართა ბრუკლინში, ქართული კულტურის ცენტრში, ჩემი პირველი გამოფენა. აი ესე სადღაც 3-4 თვის განმავლობაში 40 ნამუშევარი შევქმენი. არც ველოდი სიმართლე გითხრათ ესეთ რეაქციას, ძალიან დადებითი შეფასებები არის შენიშნებით, იმიტომ რომ ესე არ ხდება, მე ვარ თვითნასწავლი და ზოგადად ამ ყველაფრისთვის მზად უნდა იყო კრიტიკის, თვითონ მე ვარ თვითკრიტიკული ძალიან, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო მეტი, რასაც ვაკეთებ, უნდა გავაკეთო სწორად და კარგად. შემდეგ უკვე მოხდა მეორე გამოფენა 12 ნოემბერს და ასევე რაღაც საინტერესო წარიმართა და უფრო მეტი გამოხმაურება მოყვა. ქართულ მხატვრებთან თუ გაქვს ურთიერთობა? ძალიან ბევრი კარგი მხატვარი მოღვაწეობს დღეს და პირადად ესე არ ვიცნობ ბევრს, მაგრამ ჩემ ბოლო გამოფენაზე იყო მოსული თიკო სანიკიძე, გიორგი, საერთაშორის გიორგის გვარი დამოვიცხა და ანუ იყვნენ გიორგი ცინცაძე, საკმაოდ საინტერესო, მაგათ უფრო მეტი გამოცდილება აქვთ, გიორგის საერთაშორის თვითნასწავლი არის და აი მაგათთან ესე რაღაც ასე ვთქვათ დავახლოვდი, მაგათგან წასდა გაცვლა, რაღაც დავეკითხე, იმიტომ რომ უფრო მეტი გამოცდილება აქვთ ამ მასში. რა ისე რომ ვთქვა, იმას ვიცნობ ამ ეტაპზე ჯერ არა. გეუბნებია რომ უნდა გააგრძელო ეს საქმე? კი, ყველაზე მთავარი ეს არის, რომ უნდა გააგრძელო და არ შეჩერდე. ეს არის ყველაზე დიდი მოტივაცია ჩემთვის ალბათ, რომ უნდა გავაგრძელო. საბოლოოდ შენ თავს ათხედავ რამდენიმე წლის შემდეგ, ისევ აქ ამერიკაში თუ ბრუნდები საქართველოში და როგორ წარმოგიდგენია?
შენ პროფესიული განვითარება, ის სურვილები, რომელიც ახლა გაქვს? სამწუხაროდ საქართველოში არამარტო ხელოვნება, პროფესიული რაღაც განვითარება ნაკლებად არის შესაძლებელი დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში. აქედან გამომდინარე ვერ ფიქრობ, სამწუხაროდ ვერ ფიქრობ დაბრუნებას და ეს ალბათ იქნება ესე სტუმრის სტატუსით ჩასვლა და მონახულება ჩემიანების და ზოგადად სამშობლოს. ფიქრობ, რომ აქ დამკვიდრდები კი. დიდი მადლობა.